დაიბადა მაშინ, როდესაც კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და სისხლის მღვრელი კონფლიქტი იწყებოდა. ისტორიის ამბნელ ფურცლებს სიყვარულით, სიკეთით, ბოროტების წინააღმდეგ შეუპოვარი ბრძოლით და თავისუფლებისკენ სწრაფით სავსე კალმით დაუპირისპირდა. ჭეშმარიტად გულადი კაცი რომ გახდე, რაღაცა უფრო ღირებულისთვის უნდა იბრძოდე, ვიდრე ეს გაავებული ხარი თუ გასუფებული კამეჩია. ისიც იცოდე, ძალიან დიდი განსხვავება არ აქვს იმას, ადრე მოკვდები თუ შედარებით გვიან, რადგან ბოლო მაინც ეგ არის. მთავარია თუ როგორ მოკვდები და რის ჩადენას მოასწრებ. ის ნიადაგი, სადაც მცენარე მტაცებელი იზრდება ცუდია, მცენარის ბრალი კი არა ამწერებს, ხოცავს და ისე იკვებება, ნიადაგის ბრალია, კარგად დაიმახსოვრე ეს. დაწოლისას დაძინებამდე არის ერთი, რაღაც პატარა, გარდამავალი წამი, როცა საკუთარი თავი ყველამ ვიცით. ვერც ერთი მტერი ვერასდროს დაგაკლებს იმდენს, რასაც საკუთარი თავი. თავარია ძიება, დაკვირვება და პირდაპირობა. იქ სადაც სიყვარული ურევია, ყოველივე ლამაზდება. დედამიწა სიყვარული ატრიალებს. წერდა ხელით და პერიოდულად საბეჭდ მანქანასაც იყენებდა. თბილისის სხვადასხვა უბანში იზრდებოდა. ალბათ ამ შიდა მოგზაურობამაც გარკვეულწილად თვალსაწიერი და წარმოსახვა გაუფართოვა. 17 წლის ასაკში ანტისაბჭოური პროპაგანდის ბრალდებით 3 წლით ციხეში მოხვდა. ციხიდან გამოსული არალეგალურ პატრიოტულ ორგანიზაცია გორგასლიანს უერთდება. მისი პირველი წიგნი მთის გადაღმა, რომელიც მოთხრობების კრებულია, 1966 წელს დაიბეჭდა. წერლობა მალავე უნდა იყოს და წერლობა უნდა იყოს შვება, სასვება. ძალიან ვცდილობ, რომ ცოტა ეგეთი იყოს ჩემი ნაწარმოებიც. წერილი უნდა იყოს მსახური და არა ბრძანებელი. ძალიან თანამედროვე მოდერნულმა და პოსტმოდერნულმა მწერალმა დაგვიტოვა ისეთი ნაწარმოებები, სადაც ჯერ კიდევ ფეხზე მყარად მდგომი საბჭოთა კავშირი ამხილა და ენობრივი ქსოვილით გვიჩვენა ამ პერიოდის უკუღმართი მაგია. არსებობს წიგნები, რომლებიც გვცვლისო. ზუსტად ასეთია სამოსელი პირველი. წიგნი სიკეთესა და ბოროტებაზე, წრფელ სიყვარულზე, ნამდვილ მეგობრობასა და კაცობრიობის ყველაზე დიდ განძზე, თავისუფლებაზე. თავი და თავი პრობლემა არის თავისუფლება. თავისუფლება რამდენ გვარია, მე ვიძახი მაღალ თავისუფლებას. კითხველი რომ წერილთა შერის ორივე თავისუფალია იყოს. წერემონამისის კითხვაც ის გრძნობა, რომ იყოს თავისუფალი. მისია მართლაც ურთულესი ჰქონდა. როგორც ამბობენ, წერლის გმირი მწერალიაო. პროტაგონისტი მიშას სიტყვები ასეთია: მინდა რომ ჩემი ხელშეწყობით ადამიანები გახდნენ უკეთესები, ვიდრე არიან. ეს პროცესი კი თითქოს შეუქცევადი გახადა დოჩანაშვილმა. როდესაც მის ნაწარმოებებს კითხულობ, საკუთარ თავში აუცილებლად აღმოაჩენი ენერგიას და ვიბრაციას, რომ დედამიწას ნამდვილად სიყვარული ატრიალებს. წერალი კიდევ ორ უმთავრეს სუბსტანციაზე, ძიებასა და დაკვირვების პროცესის მნიშვნელობაზეც მძაფრად დაგვაფიქრებს. ეს არის სანუყარი ოცნება. თუ მე მივახცე იმას, რომ თუნდაც ერთი ადამიანი უკეთესი, თუნდაც ერთი, ამას გადაიჭერს, მე მგონი ტყუილა არ მიშრომიათ, თუნდაც ერთი რომ გახდეს უკეთესი.